სხვათა შორის კაცო, ჩვენი საერთო მეგობრის ამბავში ხდება ეგ ყველაფერი. ვინა? ჩვენი შოთა ყვავი. მაგათ მარანი აქვს სახში კაცო. კი ბატონო. მაგისი შუათანა ბიჭი და მე ვართ პარალელური კლასელი, მეგობრობთ და უცბად დამირეკა რა, რომ ნოდა რომ მოიტოვო ძმო თუ მომხედეო. დაუგეგმავი ტურისტები მოვიდიან და ვერაფერს ვერ ვაკეთებ. დაუგეგმავი ტურისტები. უცბად დამირეკესო და მამდიან ხარ, მაგრამ მე მეხმარე რაღაცა აი ძმო მე უთხრე რა პრობლემა. ავდეგი რა ჩავიცვი რაც იყო და წაველით რა, ჩაველი და ეგ ჩვენი საერთო მეგობარიც იყო, ცოტა ესეთი ტიპია რა, აი ამაზე დიდია დაჟე. ამას უთხრა მიდო შენ წადი ხორცი მაიტაო სახაშლამე და შენ თუ მოხარშეო და მე მითხრა მწვადი მომაბარა, თვითონ რაღაცებს ფულს უსვენ ოჯახში და გავამზადეთ მოკლედ რა. მე მწვადზე ვიყავ, იმან ის გააკეთა, იმან ისა და სუფრა გაიშალა ეს ხალხი მოვიდა, თავიანთი გიდი ყავდათ რამე და 20 კაცია ჩინელი და ამ 20-დან ერთ-ერთი თავიდანვე გაგვაფრთხილეს, აი მათ ცოტა ვერ აქვს საბუთები კარგათო და მაინც ფრთხილად იყავითო რა და ეხლა იმან ვერ გაიგო იმ ვიც ხაშლამას, იმან არ აინტერესებს, ჩაყურებს ქვაფში და უღებს რა. დავსხერით აბა იქით, აბა აქეთ, ეს ჩვენი ძმაც დაჯდა და ზუსტად რავი ბედი იყო, რა იყო ეს აბუეტი ქალი. ამას გვერდზე მოხვდა კაცო. აბუეტი. ეს რამდენი სადღეგრძელო სიტყვის თან აცნობენ ჩვენ ტრადიციებს, იმ სოფლისას, იმისას, ამისას და რამდენი ფეხზე ადგება, ესენიც ადგებიან სულ ყველა. დაჯდება და დასხდებიან. ხო. იქ შოთა რაღაცებს თავის იმებს, რაღაც აცინებს, ახი ესენი უთარგმნი. მიდის რა მოკლედ პროცესი და ეს ზის, ეს ვინც ხაშლამა მოხაშა ეგრე ზის, არც იქით იყურება, არ აინტერესებს, არა ეგრე ზის. ხაშლამას ელოდება, იმიტომ რომ მაგარია რა მე აქ მოხარშული ახლა რა. თვითონ იცის რაც გააკეთა და არაფერს პის არ ადებს, ის უნდა რომ ჭამოს ეს. ხო. როგორც იქნა მაიტანეს. მაიტანეს და ამან ეგრე დატაცა ხელი. და 6-5-6 ნაჭერი კოხტა თეფშზე გაალამაზა. ეს თითის ჩასაყოფის სამარილეები რო ეგმა წააყუდა ეხელი, კაი ბლომად ამეღო. მააპნია და ამ პროცესს ეს ხო უყურებს, გასმის? ხო, ჩინი. ესა ფიქრობს ეტყობა რომ ხორცი ამან და მარილს აყრის, ამან შეხედავს ეს ხორცი ჭამია კაცია ეხა. უკვე შეეშინდა, გაიგე და ცოტა ხანი დააცადა, რომ ეს მარილი გამჯდარიყო და რამოდენიმე წამში გააგრძელა და კოხტად მაასუფთავა ეს შენ თეფში და კმაყოფილი ეგრე დაჯდა და იყურება. ამასობაში სადღეგრძელო დაილია და ეს თამადა რო ადგა, ესენი ხო დგებიან სულ ყველანი კაცო და ამ ადგომის დროს ფეხი მიერტყა მაგიდას და ჭიქა შეყოყმანდა რა, ის მოვიდა რა ქვია, შეირყა ჭიქა და ღვინის წვეთები ამას შარვალზე დეესხა ამ ჩინელს, ამ არანორმალურს კაცო. და ამა რო დაენახა, ოპ ოპ ოპ. მან გააჩერო და წააყუდა ისევ მარილში ხელი და შარვალზე აყრის, გაიგე, რომ ლაქა არ დარჩესო რომ პატივი უნასწეს და ამან უყურა, ვაიმე ფეხზე მარილი მაყრის, ეს ფეხმა მაჭამშო რო წამოხტა და რა ამბობდნენ და მისდევდნენ და რას მისდევდნენ. კი ბატონო. აბარაგელა მაგ.